ეს არის მშვენიერი ქვეყანა. და მინდა მადლობა გადაგიხადოთ კიდევ ერთხელ. ჩემთვის ძალიან კარგი შესაძლებლობა რომ ვისაუბრო იმ გამოწვევებზე, რომელიც განსხვავებულ სამყაროში გვამყოფებს. ჩვენ ვხედავთ როგორ ხდება წესებზე დამყარებული საერთაშორისო წესრიგის გადაწყობა. უკრაინამდე როგორც თქვენ მზანეთ იყო საქართველო 2008 წელს რუსეთი შემოიჭრა საქართველოში და რუსეთმა მოახდინა ჩვენი ტერიტორიების 20% ოკუპაცია. დღემდე ოკუპირებულია 20% რუსეთის მიერ და რუსეთის ჯარები ჩვენს ტერიტორიაზე იმყოფება. შესაბამისად, მათთან ერთად თანავცხოვრობთ. ეს არის რეალობა, ეს არის მიმდინარე ოკუპაცია. მინდა ყველას გავახსენო, რომ იმ დროს 2008 წელს არავის სოფლიოში არავის საკმარისი ყურადღება არ გამოუხატავს სიმართლე რო ვთქვათ. Suverenuli სახელმწიფო დამოუკიდებელი საქართველო იყო რუსეთის აგრესიის წინაშე აღმოჩნდა და არანაირი ადეკვატური სწორი რეაქცია არ ჰქონია მსოფლიოს. არანაირი სანქციები არ დაუწესდა რუსეთს, არაფერი არ მომხდარა. ამიტომ 2014 წელს მსოფლიოს გაუკვირდა, როდესაც ყირიმის ანექსია მოხდა. სულ ეხლახან 2022 წელს დავინახეთ სრულმასშტაბიანი შემოსევა უკრაინაში რუსეთის მხრიდან. რო ვუპასუხე ხა თქვენს კითხვას, სად არის საქართველო აი ამ სიტუაციაში, თქვენ შეგიძლიათ გაიგოთ, რომ იმის გათვალისწინებით, რომ საქართველო არის ოკუპირებული და ჩვენ რუსეთის ჯარებთან ერთად ვცხოვრობთ ჩვენს ტერიტორიაზე, გახსნილად რო ვთქვათ, ჩვენ ვართ მოწყვლადი ამ სიტუაციაში. რა თქმა უნდა, გაღელვებს ჩვენი უსაფრთხოება, ჩვენი ერის, ჩვენი ხალხის. პოლიტიკურად, რა თქმა უნდა, მხარს უჭერთ უკრაინას. ყველა საერთაშორისო პლატფორმაზე, გაერო, ეუთო, ყველა 260 რეზოლუციას მიუერთდით. თქვენ ბრძანეთ, რომ საერთაშორისო სანქციებს მიუერთდით. თქვენ იმიტომ მოხდა ეს? არა, განმარტავ თუ შეიძლება. რა თქმა უნდა, საერთაშორისო ფინანსური გლობალური სისტემების წევრი ვართ და ერთ-ერთი ნათელი მაგალითი ამისა ის არის, რომ რეაქცია იყო ადეკვატური. ჩვენ ძალიან მკაფიოდ ვთქვით საჯაროდ, რომ ინდივიდუალურად კომპანიებს არ ექნებათ სანქციების თავიდან ავლის საშუალება. ერთ-ერთი მათგანი იყო ვითიბი ბანკი. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა და მთავრობასთან ერთად მჭიდრო თანამშრომლობით ერთ კვირაში მართეთ ეს საკითხი და გადავწყვიტეთ. მაგრამ კაფიოდ განვაცხადეთ, რომ ჩვენ ქართველები ეროვნულ ეკონომიკურ სანქციებს ვერ დაუწესებთ რუსეთს, ძალიან ბუნებრივი მიზეზის გამო. იმიტომ რომ ჩვენი ეროვნული ინტერესები გაგვაჩნია. ჩვენი საკუთარი უსაფრთხოების გამოწვევები, ეკონომიკური გამოწვევები გაგვაჩნია. ამიტომ ეს არის ჩვენი мотиваცია. საქართველო არ არის ერთადერთი ქვეყანა, რომელმაც არ დაუწესა ეროვნული ეკონომიკური სანქციები რუსეთს. იმ სისაფრთხეების, იმ სისუსტეების გამო ვერ ნახავთ ბევრ ქვეყანას, რომელსაც რუსეთი უწევს ოკუპაციას. გეოგრაფიის გამო თქვენ იულად გაიგებთ, თქვენ გაწუხებთ ის ფაქტი, რომ სანქციებს არ უერთდები და პირიქით ხელშემწყობი გარემოა. არა, გავიმეორებ, მე როგორც მთავრობის მეთაური უნდა ვფიქრობდე ჩვენი ხალხის უსაფრთხოებაზე. რა თქმა უნდა, პოლიტიკურად ჩვენ საერთაშორისო საზოგადოებასთან ერთად გვევართ, სრულ კოორდინაციაში ვიმყოფებით ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან, ამერიკელ, ევროპელ პარტნიორებთან ერთად. ამიტომ ეს არის ჩვენი პოზიცია. პრინციპში, აი მაგალითად მოლდოვა ავიღოთ, კიდევ ერთი ქვეყანა ასოცირებულ ტრიოში. მან არ დაუწესა ეკონომიკური სანქციები რუსეთს, ძალიან ბუნებრივი მიზეზების გამო. შეიძლება მეტი უსაფრთხოების გამოწვევა გააჩნია მას. თქვენ ბრძანეთ მოლდოვა, მე ვახსენე უკრაინა, ყველანი სამივე ერთად ამ კვირას ელოდებით კანდიდატის სტატუსის მოიჭებას და პარასკევს ევროკომისიამ რეკომენდაცია გასცა, რომ უკრაინას და მოლდოვას მიენიჭოს სტატუსი და საქართველოს მეტი საქმე აქვს გასაკეთებელიო. თქვენი რეაქცია რა იყო ამაზე? უსამართლოა.
მაგრამ გვესმის და ევროპელი ლიდერებისგან გავიგეთ, რომ მათ გადაწყვიტეს მიენიჭებინათ სტატუსი უკრაინას, იმიტომ რომ უკრაინა არის ომში. Moldova's ძალიან მჭიდრო მეზობელი ქვეყანაა და ისიც ძალიან რთულ სიტუაციაშია. ეკონომიკურ უსაფრთხოების საკითხები ზედაპირზე აქვს. თუ შევადარებთ საქართველოს მუშაობას, ჩვენს რეფორმებს, ყველაფერს, დამსახურებულად თუ შევხედავთ, რა თქმა უნდა, საქართველო იქნებოდა პირველი ქვეყანა, რომელსაც მიენიჭებოდა ეს სტატუსი. რატომ? იმიტომ რომ ძალიან კონკრეტული შედეგები გვაქვს, ძალიან კონკრეტული მუშაობა აწარმოოთ ჩვენმა ქვეყანამ, მაგრამ სამივე ერი არის ევროპული პერსპექტივის მქონე, ეს არის ისტორიული გადაწყვეტილება ევროკავშირის, იმიტომ რომ ეს ნიშნავს, რომ ქვეყანა გახდება ევროკავშირის წევრი სახელმწიფო. Და ბუნებრივია, მას მოყვება სტატუსი, კანდიდატის სტატუსი გარკვეული პირობებით, მაგრამ ძალიან მკაფიოდ მინდა ვთქვა, პირობები ყველა სამივე სახელმწიფოს განესაზღვრა. პრაქტიკა ჩვეულებრივ ესეა, სხვა ქვეყნებიც, რომლებიც ასოცირებული ქვეყნები იყვნენ და შემდეგ იქცნენ კანდიდატ ქვეყნები, ევროკავშირი უსამართლოდ მოექცა საქართველოს, ესე ფიქრობთ? როგორც ვთქვი, გავიგეთ ოფიციალური პოზიცია ევროპელი ლიდერების. აი მაგალითად, პრეზიდენტმა მაკრონმა ბრძანა საჯაროდ რამოდენმე დღის წინ, რომ ევროკავშირმა გადაწყვიტა მიენიჭებინა უკრაინისთვის ამ სტატუსის მინიჭება, იმიტომ რომ ომშიაო. ეს არის წახალისება, ეს არის ბონუსი უკრაინისთვის. რა სიტყვით ნატოზე? თქვენი მოსახლეობის უმრავლესობა ნატოში გაწევრიანების მსურველია. 80%-ზე მეტი ჩვენი მოსახლეობის მხარს უჭერს ევროატლანტიკურ ინტეგრაციას და ჩვენ, ჩვენი პარტია, ჩვენი მთავრობა ყველაფერს აკეთებდა მთავრობაში მოსვლის, ხელისუფლებაში მოსვლის დღიდან. ასოცირების შეთანხმებას ხელი მოვაწერეთ, თავისუფალი სავაჭრო შეთანხმება, უვიზო რეჟიმმა ეხლა ოფიციალური განაცხადი გავაკეთეთ. რაც შეეხება ნატოში გაწევრიანებას, ეს არის ჩვენი განსაზღვრული მიზანი. გარკვეული ცვლილებები შევიტანით კონსტიტუციაში და ჩვენი საგარეო პოლიტიკა არის დაფიქსირებული როგორც ევროატლანტიკური. პირველი პრემიერობის დროს 2015 წელს, როდესაც გავხსენით ერთობლივი საწვრთნელი ცენტრი ნატოსთან ერთად, სტოლტენბერგი იმყოფებოდა საქართველოში, გენერალ დივანი, ეს იყო ძალიან მჭიდრო თანამშრომლობის მტკიცებულება. ეს არის ჩვენი მოტივაცია, რომ გავხდეთ ნატოს წევრი. ეს დამოკიდებულია ჩვენ სტრატეგიულ მზაობას და მოთმინებაზე. ჩვენ გვესმის, რომ მხოლოდ ჩვენ სურველზე არ არის ნატოში გაწევრიანება, კონსენსუსი უნდა შედგეს ყველა წევრ სახელმწიფო შორის, ალიანსის ყველა მონაწილე ქვეყანა შორის, რომ მიენიჭოს ნატოში წევრობის სტატუსი საქართველოს. ჩვენ არავართ მიამიტები, ჩვენ გვესმის, რომ საქართველოს აქვს ტერიტორიული პრობლემები, უნდა გადავწყვიტოთ ჯერ ეს საკითხი და შემდეგ გავხდეთ ნატოს წევრი. ეს არის ჩვენი ევროპელი და ნატოს წევრი ქვეყნების მოსაზრება. რუსეთთან, აი ამ საკითხის მოგვარება ნიშნავს რუსეთს ლიდერთან, პუტინთან ურთიერთობას. თქვენ რას ფიქრობთ პუტინზე? ენდობით თუნდაც შორეულად მას შემდეგ, რაც გაუკეთა უკრაინას? გეტყვით, მე დავიწყე საუბარი ჩვენი საკუთარი გამოცდილებით, ხო? 2008 წელს სრულმასშტაბიანი ომი ჰქონდა. 90-იან წლებში, როდესაც საქართველომ დაიბრუნა დამოუკიდებლობა ჩვენს რეგიონებში, აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში, რუსეთში 30 წლის წინ, ისინი ეხმარებოდნენ ამ სეპარატისტულ ჯგუფებს და სამჯერ, ბოლო 20 წლის განმავლობაში სამჯერ ჰქონდა აგრესიასთან შეხება. ჩვენი მთავრობის პოლიტიკა მდგომარეობს შემდეგში: ტერიტორიული მთლიანობა და სუვერენიტეტი აღვიდგინოთ მშვიდობიანი მოლაპარაკების საფუძველზე. მაგრამ პუტინმა თქვენ დაგპირდათ, აი რომ დაგპირდეთ, დაემსამენდობით, ჩვენ კონტაქტები არ ქონია მას შემდეგ, რაც მოვედით ხელისუფლებაში 2012 წლიდან, არანაირი პოლიტიკური კონსულტაცია არ ქონია, მხოლოდ ეკონომიკური სავაჭრო ურთიერთობები არსებობს. ამიტომ
ეს არის რეალობა, რომელშიც ცხოვრობთ. პრემიერ-მინისტრო, ჩვენ ვაფასებთ თქვენს რეალობას და დიპლომატიას, რომ არ პასუხობთ ამ კითხვაზე. მადლობა, რომ გახსენით კატარის ეკონომიკური ფორუმი. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. Thank you. Come this way. Thank you.